დასახდენილი ოცნება. მოდი დედიკო. 5 წელი ვიყავით პატარა სმოლოდინში. ბევრი გზა გავიარეთ და ბევრი ექიმის ნახვა მოგვიხდა იმისთვის, რომ ჩვენი ოცნება აგვეხდინა. რო ვატყობდით, რომ თლათ ბოლომდე არ გამოდიოდა ყველაფერი, მერე თავს ვანებებდით მკურნალობას და ახალს ვეძებდით და საუკეთესოს. ბევრი იძიების შემდეგ მოვედით ქუთაისის რეპრუარტში, გვირჩია ახლობელმა, საუკეთესო ექიმები, საუკეთესო გუნდია და ჯობია რომ ერთი მისვლა ვნახოთ, ვცადოთ როგორ იქნება ყველაფერი. თუ არის შვილის ყოლის შანსი, აუცილებლად გეტყვიან და არ მოგვიწევს ბევრი წვალებაო და ამის ფონზე მოვედით. იმდენად თბილად დამხვდა მთელი გუნდი, ქრისტინა სოფრომაძე, იმდენად ახლობლური ურთიერთობა გვქონდა, გადავწყვიტე რომ უნდა დავრჩენილიყავი ქრისტინასთან. ვაპირებდით ხელოვნურის გაკეთებას, თუმცა არ დაგვჭირდა ხელოვნური და ინსემინაციით გვეყოლა ჩემი პატარა. ძალიან მარტივად გადატანის დღესვე უკვე ყველაფერი რიგზე იყო. პატარას შემდეგ იმდენად შეიცვალა ოჯახში ყველაფერი. ჩემი მეუღლე იმ აზრზეა, რომ სულ უნდა გვყავდეს პატარა და მრავლად. სულ ამის გარშემო ვტრიალებთ მთელი ოჯახი და ქრისტინა ექიმიც მეგონა რომ 9 თვის შემდეგ შევწყვეტდით მიკითხვა მოკითხვებს, მაგრამ არა, გადატვირთული გრაფიკის ფონზე SMS-ი მხვდება, როგორ მყავს ჩემი პატარა გოგო და ძალიან მახარეთ. მეგონა რომ დავასრულებდით 9 თვეს, მაგრამ არა, პირიქით გავაგრძელეთ ურთიერთობა და ძალიან კმაყოფილი ვარ. და მადლობას ვუხდი ქრისტი სოფრომაძეს და მთელ ქუთაისის გუნდს. ძალიან კმაყოფილი ვარ.